ამ ყველაში ქართული სპორტის პირველ პირებს მასპინძლობთ, რაც ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ გაინტერესებს რა ხდება ჩვენს თავს, როდის დაბრუნდება სპორტისტი, უმრავ თქვა ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, დღეს როგორც აღნიშნა, ჩვენი სტუმარია კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტი პატა გურასპაული, რომელსაც თხოვ და მოგზანდეს სტუდიაში. მოგესალმებით. ტრადიციული მისალმებით. სალამებით, დაბრუნდით. დავიწყოთ ამ ეტაპზე ყველაზე ახალი ამბით, შედგა კალათბურთის ფედერაციის გამგეობის ხდომა, რა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული გამგეობის ხდომაზე, პირველ რიგში რა თქმა უნდა გაინტერესებს სუპერლიგისა და სხვა ჩემპიონატების ბედიც. მოგესალმებით, ხატია, ლუკა, გია. მოგესალმები ტელემაყურებელს და უპირველეს ყოვლისა მინდა ყველას მიულოცო ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული. Kupali, kupharavde sruliat sakartvelos. Rat shekheba tkvens kitkvas. Sami dghis tsin shedgas, soret tkvens mirxsenebuli gamgeobis khtoma, romazedats mzhjelobis shemdeg, khangzlivi mzhjelobis shemdeg, gadatsqla rom gaukmebul iknes 2019-2020 tslebis chempionati. Tu vitqvit superligas, igeve shekheba aligas da igeve qvele masakobri chempionats, romelis tardeboda sakartveloshi. Ასე რომ ჩვენ შეგვიძლია უკვე თქვა რომ 2019-20 წლის სეზონი ჩაშლილად გამოცხადდა, გაუქმებულია და უკვე გუნდებს მოუწევთ მზადება იმისთვის რომ ახალი 2020-2021 წლის სეზონისთვის მოემზადოთ. გასაკვირველია ეს არ არის მარტივი გადაწყვეტილება. მარტივი, მაგრამ გამომდინარე იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც იყო სუპერლიგაც და სხვა ლიგებიც უბრალოდ სამართლიანი არ იქნებოდა სხვა გადაწყვეტილების მიღება. შეიძლება იურიდიული თვალსაზრისით კანონიერად შეიძლებოდა მან დავა, მაგრამ სამართლიანობის პრინციპი დავიცავით და ერთხმად მიიღო გამგეობა სწორედ ეს გადაწყვეტილება, რომ გაუქმებული იქნეს წლევანდელი ყველა ის ასპარეზობა, რომელიც უკვე ჩამოთვალე. აი ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ. დაიფარა საბიუჯეტო დავალიანება, უფრო ზუსტად რომ განგვიმარტოთ, რას ნიშნავს ეს. ეს მთავარი მომენტია, ვიცით რომ რამდენხნიანი უქმობა მოუწიათ კლუბებს და ამ კლუბებს ჰქონდათ ვალდებულებები, საკონტრაქტო ვალდებულებები და დიდი მადლობა ჩვენს ხელისუფლებას, რომ ჩვენ შესაძლებლობა მოგცა სრულად დაგვეფარა კლუბებისთვის ის არა ვალი, არამედ ის თანხები სრულად მიგვეცა, რომელიც მათ აძლევს შესაძლებლობას, რომ ბოლო თეთრამდე დაფარონ თავიანთი საკონტრაქტო ვალდებულებები, ყველა ის აუცილებელი პირობა შეასრულონ, ასე რომ ამ ხრივ კალათბურთი შეიძლება ითქვას ნორმალურ მდგომარეობაში. ეს ხდება როგორც სუპერლიგას, ასევე ალიგას როგორც. ჩვენ ყველა ის ჩვენი ვალდებულება კლუბებთან, როგორც სუპერლიგის, ისე ალიგის გუნდებთან, ყველაფერი შესრულებულია. სახელმწიფოს და რა თქმა უნდა ჩვენ ფედერაციას. სეზონი დასრულდა, მაგრამ საქმე რა თქმა უნდა ფედერაციაში უამრავი იქნება, ალბათ გულისხმობ. ალბათ ხვდებით, რას გულისხმობ. ეს არის პირველ რიგში დარბაზის მშენებლობა, რომელსაც ყველა ასევე ლოდებით და რომელიც იქნება გარანტია იმისა, რომ ჩვენ ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებთ, თუმცა უკვე 2022 წელს. აი ამ მხრივ მდგომარეობა. მე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მთავრობას, ხელისუფლებას გამოუცხადო იმისთვის, რომ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტად იქნა შერაცხული ეს ჩვენი დარბაზის მშენებლობა და აი დააკვირდით, ერთი წამი არ გაჩერებული მშენებლობა. კადრებიც არის ფოტოშოპი მშენებლობა. სულ ახალი კადრებია, გუშინ გადაგებული. სულ ახალი კადრებია და ჩათვალეთ, რომ მიწის სამუშაოები უკვე მორჩენილია, უკვე იწყება ის მშენებლობა, რომელიც ყოველდღიურად ჩვენ თვალწინ ხდება გულს გაგინათებს რომ იყვიან აი ესეთი სიტუაცია დარბაზთან. სხვათა შორის ჩვენ ვიდეო თვალე გვაქვს ჩართული აი მშენებლობა, შეგიძლიათ ნახოთ GBF საიტზე ან ფედერაციის საიტზე. გასაკვირველია, ყოველ წამიერ რეჟიმში, ლაივ რეჟიმში, ასევე ფიბას აქვს სწორედ ეს შესაძლებლობა, რომ მანაც და მათაც ყველა, ვისაც კი მოუნდება, ნახონ თუ როგორ მიმდინარეობს მშენებლობა. მე გეტყვით, რომ გრაფიკი ძველია, ანუ 2021 წელსაც რო გამართოს ევროპის ჩემპიონატი, რომ მოესწრება და დიდი მადლობა აი ამ კომპანიას, რომლებიც მართლაც თავდაუზოგავად ღედაღამის განმავლობაში 24 საათიან რეჟიმში შრომობენ და აი აკეთებენ იმას, რომელიც
ნამდვილად საჭიროა ქართული კალათბურთისთვის, ნამდვილად საჭიროა მომავალი არამარტო ევროპის პირველობისთვის და მომავალი ინფრასტრუქტურული განვითარებისთვის, რომელიც შესაძლებლობას მიცემს არა მხოლოდ კალათბურთს, არამედ სხვა სპორტის სახეობებსაც, რომ შემდგომში მათაც უმასპინძლონ ანალოგიურ შეჯიბრებას მეტყვაქნას ეს ყველაფერი. Ну, ახალი არენა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ძველი არენებიც გვაქვს, იგივე ვერის ბაღის არენა. ამხრივ რა სიტუაცია? Didi khaniye kalabalık maçları açatarebula da megoni qolas moenatra ikauri atmosfero sakalabula. Ben çünkü ძალიან ესეთ სათუთ თემას შეხეთ და მე მინდა გითხრათ რომ უკვე დიდი ხანია ჩვენ ამაზე საუბარი გვაქვს იგივე მთავრობასთან ამ წლის დასაწყისში სწორედ აი დარბაზის მშენებლობებთან დაკავშირებასთან დაკავშირებით აი შეხვედრაზე სამთავრობო უმაღლეს დონეზე სწორედ პრემიერის სიტყვიერი დასტური გვაქვს ჩვენ და იგი დაგვიდა რომ აუცილებლად უახლოეს პერიოდში კალათბურთის ვერის ბაღის საკალათბურთო დარბაზი გადაეცემა კალათბურთის ფედერაციას და კალათბურთი დაბრუნდება თავის სახლში, მოდი ესე ვთქვათ. Მე დიდი მადლობა კიდე ერთხელ უბრალოდ ამ მოვლენებმა, რომელიც შემდგომ განვითარდა, დროში აქტუალური არ გახო, ხო, აქტუალური ეხლა ნამდვილად ვერ იქნებოდა ეს პერიოდი, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სულ მალე უახლოეს პერიოდში ვერის ბაღი საბოლოოდ დაუბრუნდება კალათბურთს და კალათბურთი როგორც თქვენ თქვით, ისე იქნება იქ მთავარი ესეთი გულშემატკივრებისთვის. საკალათბურთო ამინდი, როგორც ჩვენი ძველი კოლეგა იყო და ხომ. ასე რომ იმედი გვაქვს ძალიან დიდი ამასთან დაკავშირებით. ხო, ნაკრებზეც შეგვიძლია რომ გადავიდეთ და ვისაუბროთ მეორეა საქართველოს ნაკრების მომზადებაზე, ზოგადად ვარჯიშობენ თუ არა ჩვენი კალათბურთელები ახლა და როგორ არიან კლუბებში, რა ვიცით მათ შესახებ. რაც შეეხებათ საზღვარგარეთ მყოფ კალათბურთელებს, ну იქ დუდა ჩამოვიდა უკვე, იმიტომ რომ პორტუგალიაში შეწყდა ეს ჩემპიონატი, იგივე თორნიკე, იგივე გიორგი შერმადინი ბექა. ისინი რა თქმა უნდა ინდივიდუალურად როგორც კი შეიძლება და წესის დაურღვევლად ყველანაირი კანონიერების და ყველანაირი წესების დაცვით რა თქმა უნდა ვარჯიშობენ. რაც შეეხება საქართველოს მყოფ კალათბურთელებს, მე როგორც ვიცი, მათ ინდივიდუალური გრაფიკები აქვს, ისინი ვარჯიშობენ, არ არის ისე რომ ეს სამი თვე ისინი უბრალოდ სახლში იჯდნენ და არ ვარჯიშობდნენ. თუმცა ჩვენ ველოდებით და ისე განვითარდა მოვლენები საქართველოში და ღმერთმა ქნას უფრო უკეთესად წავიდეს ყველაფერი პანდემიას გულისხმობ, რომ ჩვენ ველოდებით უკვე სახელმწიფოსგან, სამინისტრო ალბათ უკვე გააჟღერებს იმას, როდის იქნება შესაძლებელი უკვე გუნდური ვარჯიშები, რომ დარბაზში შევიდნენ კალათბურთელები, ვარჯიშონ, მოემზადონ ახალი სეზონებისთვის და მოემზადონ იმ ტურნირებისთვის, რომელიც მათ მოუწევთ. ბატონო, ბატონო, თუა ცნობილი თქვენთვის კალათბურთის საერთაშორისო ფედერაცია როგორ აწყობს ახალ კალენდარს? რა თქმა უნდა, შეიძლება ახალი კალენდარი იგივე შესაძლებლობები და თუ არის ამის შესაძლებლობა ინფორმაცია. რასაკვირველია, სხვათაც ძალიან საინტერესო კითხვა, 21 წლის ევრობასკეტის 22 წელზე გადაწევამ გამოიწვია ძალიან ბევრი ნიუანსის გათვალისწინება ფიბას მხრიდან. ხა ალბათ მიხვდებით ამ ყველაფერს და არ დაგვავიწყდეს რომ ჩვენ გვაქვს სათამაშო საკვალიფიკაციო დასამთავრებელი, ის საკვალიფიკაციო რომელიც ყველაფერს გასახარად ჩვენ მართლაც რომ წინვალეთ დავიწყეთ, არის თამაშები ნოემბერში, იქნება თამაშები თებერვალში. თუმცა შემდეგ არა თვეებია დარჩენილი, ისევ წელიწადი და თვეებია დარჩენილი და აი ამ პერიოდში უკვე ფიბამ ჩანიშნა მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო მატჩები. ანუ გარანტირებული 6 მატჩი მოუწევთ ევროპის ჩემპიონატამდე. სანამ თბილისში გამართება 2022 წელს, გულშემატკივრებს შეძლებათ ნახონ საქართველოს ნაკრები უკვე მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციაში. ძალიან მაგარი ინფორმაცია. ძალიან მართლაც რომ ეს წაეხმარება როგორც ნაკრებს, მოთამაშეებს იმ მომზადების პერიოდს გულისხმობ, რომელიც საჭიროა ევრობასკეტისთვის. მე სხვათაშორის ერთი ინფორმაციაც მინდა გითხრათ, რომ გამომდინარე ამ სიტუაციიდან ჩვენ უკვე დიდი ხანია ფედერაციაში ვფიქრობთ იმას, რომ ვიცით ადრიატიკის ლიგა, ვიცით სხვადასხვა ლიგები და რაღაც ანალოგიური ჩვენს რეგიონშიც რო შექმნილიყო და საქართველოს ინიციატივით ფიბაში დავაყენეთ საკითხი შავი ზღვის აუზის ქვეყნების ჩემპიონატზე. გინდათ ასე დავარქვათ, ამას არ აქვს ამ წუთში გადამწყვეტი მნიშვნელობა. სიტყვიერი თანხმობა მიღებული გვაქვს უკვე 5-6 გუნდისგან და უკვე ფიბაში მიდის მსჯელობა ტექნიკურ და იურიდიულ საკითხებზე. თქვენ როგორც იცით, ჩვენი გენერალური მდივანი გიგა ქართველიშვილი
იმის გარდა რომ ჩიბას გამგეობის ანუ ბორდის წევრი არის იურიდიული კომიტეტის და კომისიის ხელმძღვანელი და პრეზიდენტი. მას აქვს ყოველდღიური ინტენსიური კომუნიკაციები, როგორც აი ამ ქვეყნების წარმომადგენლებთან, ასევე ფიბას ბორდის წევრებთან და იმ კომისიის წევრებთან. და მე ვფიქრობ, რომ ის, რომ შავი ზღვის აუზის ქვეყნები ითამაშებენ ჩემპიონატს, ძალიან კარგი იქნება მომავალში. იმიტომ რომ თავარია იდეა, რომელიც ჩვენ მივაწოდეთ, თავარია ის რომ ჩვენ ამაზე ვშრომობთ და თავარი პოპულარიზაცია აიწევა და კლუბების კლასი აიწევა, როცა რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კალათბურთის განვითარებას მოხმარდება და კალათბურთის განვითარებისთვის კეთდება, ასე რომ აი ეს სიახლე შეგიძლიათ რომ აი თქვენთან გავაჟღერებთ ჯერობით. ეს ანიშნავია ბოლო, ევრობასკეტს დავუბრუნდეთ. გადაიწია ერთი წლით, პლუსები და მინუსები ჩვენთვის რა არის? რასაკვირველია აქვს ამას პლუსები. მოდი დარბაზზე შევთანხმდეთ, რომ დარბაზი მაინც მოესწროს. თუმცა უფრო დაწყნარებულად შეიძლება პლუსზე ვსაუბრობთ, ხო? უფრო დაწყნარებულად შეიძლება დარბაზი დამთავრდეს, შემდეგ მოხდეს მისი ტესტირება, რომელიც აუცილებელი იქნება, ჩამოვლენ ფიბას მაღალჩინოსნები და ათვარიელებენ და რას ვთავარია, შემდეგ უნდა მატჩები გაიმართოს. აი ხა მივედით, თუ კი რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნა, თუმცა არ არის ეს მაინდამაინც იდეა ფიქსი ჩვენი, რომ 20 ლამდელების ჩემპიონატი, რომელიც წელს უნდა გამართულიყო თბილისში, რომელსაც რომელშიც საქართველოს ნაკრები 20 ლამდელები მიიღებდა მონაწილეობას და უძლიერეს შემადგენლობებით ჩამოდიოდნენ ყველა ევროპის ყველა ქვეყანა. ეს ამან გადაიწია ერთი წლით, ანუ ევროპის ჩემპიონატის წელს, ყოფილ წელს 21-ში უნდა გაიმართოს უკვე 20 ლამდელების ჩემპიონატი, ისევე როგორც ანალოგიურად 18 და 16 ლამდელების. ფიბამ მასპინძელ ქვეყნებს ამ ასაკობრივების მასპინძელ ქვეყნებს მიანიჭა პრიორიტეტი, ანუ ის ქვეყნები, რომლების თანხმობას განაცხადებენ მასპინძლობაზე, რასაკვირველია, ისინი მასპინძლებენ. საქართველო ამისთვის ემზადება, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ემზადებით იმისთვის, რომ მაქსიმალურად მობილიზებული, მაქსიმალურად მზადყოფნაში შევხვდეთ ამ ყველაფერს, იმის გარდა რომ სპორტული თვალსაზრისით აქ ძალიან დიდი მუშაობაა ჩასატარებელი, წარმოიდგინეთ 20-ზე მეტი გუნდი უნდა მივიღოთ, აქ მრავალი მხრივ არის სამუშაო, ასე რომ ამაზე ჩვენ უკვე ვმუშაობთ. და თუ კი შესაძლებელი იქნება, რომ მოესწროს ივლისის თვეში იქნება ეს, მაგრამ არც ეგ იქნება პრობლემა, იქ არის სხვა დარბაზები, რომლებშიც ჩავატარებთ სამ დარბაზს. რასაკვირველია, მოვნახავთ იმედია თქვენს მიერ ხსენებული ვერის ბაღის ჩაერთვება უკვე სწორედ აი ამ მარათონში და აი ამ პროცესში და მოხდება აი ამ დარბაზის ტესტირება. ანუ მაყურებლები მივლენ, ანუ როგორი მდგრადობა იქნება, ეს ყველაფერი როგორ აკმაყოფილებს ფიბა სტანდარტებს. მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მოხდება ჩვენს თვალწინ, ჩვენთან ერთად და ეს ყველაფერი ძალიან წარმატებით, მაგრამ აქვს აგრეთვე მინუსებიც ამ ყველაფერს და მინუსები თუ არა, მინუსი მაინც, რომ ჩვენი უგამოცდილესი და ის მოთამაშეები, რომლებიც ნაკრების ძირითად წლების, ათეული წლების განმავლობაში წარმოადგენდნენ, ასაკში შედიან. თუმცა დღევანდელმა ინფორმაციამ და მინდა გიორგის მიულოცო, მე ტენერიფესთან ამ კონტრაქტის გახანგრძლივება, სამწლიანი კონტრაქტი, ანუ 2023 წლამდე უნდა ითამაშოს შერმადინმა. და მე ეჭვიც არ მეპარება ისეთი მობილიზებული, ისეთი მოწესრიგებული და ისეთი სპორტის შეიძლება ითქვას, რომ თუ კი ვინმეზე შეიძლება სპორტსმენი თქვა, ერთ-ერთი გიორგია, ხო? რომ ის აუცილებლად ითამაშებს 22-23 წლამდე, არ ვიცი მე რა სიზავს, 23 წლამდე ითამაშებს და ნაკრებს დაეხმარება. მაგრამ ის ასაკი, რომელიც მათ კიდევ ერთი წელი მოემატა, იგივე ცინცაზე ავიღო და სხვა მოთამაშეები, რომ აი ამ ხრივ არის ჩვენი საფიქრალი. თორე, უკეთესად მოემზადებით. სამაგიეროდ ამერ წელიწადში ვინმე ახალი შეიძლება გაიზარდოს, ხო ეს არის? თქვენ ისევ კიდევ ერთ პლუსზე მივნიშნებთ, იგივე ჩვენ შეგვიძლია ის ახალგაზრდა მოთამაშეები, რომლებიც უკვე გამოიცადნენ საკვალიფიკაციოში იმ ორ მატჩში, ხო? და მათ გარდა კიდევ არიან მოთამაშეები, რომელზედაც ზუროს
აგათლები, რომლებიც აუცილებლად უნდა გაისინჯონ დარჩენილ მატჩებში, ასე რომ ეგ უკვე პლუსია, რამდენად მომძლავრდებიან ისინი და როგორი იქნებიან და აღარაფერს ვამბობ გოგაზე, რომელიც ერთი წლის შემდეგ უკეთესი იქნებოდა ვიდრე წელს და ორი წლის შემდეგ ხომ და დაანგრიოს ყველაფერი, ხო? მე ნამდვილად ასე. Ერთი პატარა კითხვაც გვაქვს, რომ როგორც გამოჩნდა, არ შეგიწყვეტიათ კარანტინის პერიოდში მუშაობა კალათბურთის ფედერაციას და ძალიან საინტერესო ასეთი პროექტი გქონდათ, ონლაინ სემინარები, რომლებიც თითქმის ყოველდღიურად იმართებოდა. ვინ იღებდა ამაში მონაწილეობა და რას ემსახურებოდა? ძალიან საინტერესო კითხვაა და მე მინდა მართლაც ეს შეიძლება არ იყო ისე ცხადი გაცხადებული, სპორტულ სამყარომ კი იცოდა, საკალათბურთო სამყარომ, მაგრამ აი მე მინდა სპორტის მოყვარულებმაც იცოდნენ, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ პრაქტიკულად ჩათვალეთ ყოველ კვირას იმართებოდა ონლაინ სემინარები. როგორც ცნელებისთვის, ასევე მსაჯებისთვის. და ამაში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დაწყებული ყველა იმ ქართველიდან, რომელიც ჩართული იყო და რომელიც მუშაობდა ამ პროცესში, ჩვენ უცხოელ სპეციალისტებს, რომლებიც მოწვეული ყავს საქართველოში, მილოში, იგივე დრაგანი, საჩდა აი ამ ყველაფერს, რაც კი ხდება მსაჯების ირგვლივ, ყველაფერს იგი ხელმძღვანელობს და რას ბავარი არა მარტო თვითონ იყვნენ ამის წამყვანი, არამედ მათი კონტაქტები შესაძლებელი იქნა ამ კონტაქტებით, რომ უძლიერესი მსაჯები, უძლიერესი მწვრთნელები. ილია ზუროსი, რომელიც პრაქტიკულად ყველა ამ სემინარში იღებდა მონაწილეობას, იგივე ორი დღის წინ იყო ლიმნიადისი ზუროსის თანაშემწე, რომელმაც ჩაატარა ეს სემინარი და სულ ახალი პრინციპები, ახალი იდეებით და სასიამოვნოა ჩემთვის, რომ ჩვენ აი ამ ორთვიან თუ სამთვიან მონაკვეთში შევძელით ის, რომ დავაინტერესებთ მსმენელებს, დავაინტერესებთ საჯებს და იმიტომ გამიხარდა თქვენი კითხვა, რომ ეს მე ვფიქრობ, რომ მიხდება. მადლობა პატა, ძალიან დიდი მადლობა ეს საინტერესო საუბრისთვის და მე აუცილებლად უნდა თქვა მადლობა. რომ ასე ჩვენ ერთში მოდიხართ და ექსკლუზიური ინფორმაციას პირველი ჩვენთან აღგამდებთ და კარგავდეს ყოველთვის ჩვენთან აღგერებთ. ძალიან დიდი მადლობა. წინ მართლა ბევრი სამუშაოა და არაერთხელ გვეწევა ბატონი პაატა ჩვენ სტუდიაში. ეხლა კი მე მგონი შემდეგი ამბის დრომოვი. ხო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე მივიღებ ყოველთვის და დიდი სიამოვნებით მოვალ თქვენთან. თავარია რომ თქვენთან ერთად, ყველა ჟურნალისტთან ერთად ჩვენ უნდა გავაკეთოთ, აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივიდეთ იმ დიდ ზეიმამდე, რომელიც უნდა გაიმართოს საქართველოში 2022 წელს. მადლობა. მადლობა. მადლობა.